გამარჯობა. მოკლედ ორი ფრი მინდა საშუალო. ერთი კოკაკოლა მინდა 500 მილიგრამიანი. ერთი ჩაულებრივი ჰამბურგერი. Big Tasty. ხო, ან Big Tasty. ესე იგი Big Mac-ი და ერთი Chicken Roll. 41 ლარით 70 თეთრი 3000 კალორია ხო არ გადაურჩერი? კი. ოპა. მიტაი. ავედი. უ! მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ვატო ხუნჯილია. როგორც ვთქვით, ძალიან მაგარი სიახლე მაქვს თქვენთვის, 3000 გამომწევს მიუკაკუნეთ. სწორედ ამიტომ ძალიან მაგარ 3000 გამომწევია. ჩელენჯი ხავაზობ და რაში არის ჩელენჯის მუღამ. მოკლედ, როგორც ნახეთ კადრები, ვიყავით ამდილით მაგდრაივში, შევიძინეთ 3000 კალორიის ეკვივალენტის, ესე ვთქვათ, ჯანკ ფუდი, ანუ არც თუ ისე ჯანსაღი საკვები, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მიყვარს. მოვედი დარბაში. ეხლა ვეცდები რომ ეს ჩვენი ჯანკფუდი, რომლის unboxing-ის ჯერ არ გამიკეთებია, ესე ვთქვათ, ამის unboxing-ი გავაკეთო, თან ჭამო და ყველაზე მთავარი მოდი შემდეგ. ბატონ გრუშასთან მექნება 3000 დარტყმა. როგორც იცით, მაქვს ფიტნეს საათი, რომელიც ზომავს კალორიების რაოდენობას, თუ რამდენ კალორიას წავავს ჩვენი ორგანიზმი პულსის მიხედვით და დავითვლით 3000 დარტყმაში რამდენ კალორიას დავწავ. უბრალოდ აქ ერთი მომენტია, ჯერ ისიც არ ვიცი 3000 დარტყმას გავკაჩავ თუ არა ესეთ მაგარ ნაჭამზე. ეს არ მიქმავს, მე მგონი ხო, რომ ამას როგორც კი შევჭამ, არანაირი დასვენება, პირდაპირ გადავდივარ გრუშასთან სამუშაოდ. მოკლედ, ეს არის ჩელენჯის არსი და იდეა. ეხლა კი გამოვიცვლი, ჩავისმო სპორტკლუბთან სასმელს, რომ პირდაპირ გრუშაზე გადავიდე სამუშაო და დავიწყებ unboxing-ს და ჭაბას. მოკლედ, ჩეკი იყო 41 ლარი 70 თეთრის და დავიწყოთ რა გვაქვს აქ. ესე იგი, აქ გვაქვს Big Mac-ი, ჩაულებრივი ჰამბურგერი, ორი დიდი ფრი. დიდი ფრი არ, მე მგონი სტანდარტული. ესე იგი, ვაიმე, ამ მესაჟზე ჩავს ჩვენ Big Tasty. ესენი არ დავტოვა. რა უკვე ჩავარა პრობლემა თქვენი. აკადო, ხო? რა უკვე არ გადავ. ახდევს. ეს რა? მე მოვხდებ, მეგობრებო. მაკურავ. აი, დავიწყოთ, მოდი. დავიწყოთ Big Tasty. ოპა. ვახ, ჩემი კაი, ხო? ის მაგი გაუძლე. ხო. Big Tasty არის 828 კალორია. წარმოიდგინე. ამ Big Mac-ი. ამ ვიდეოს ყურებისას ხალხს მაგრამ მოშიგდე. იქო იყო დათნა უერვე. ამასაცაი. ამასაცაი. ჰამბურგერი და ჰამბურგერის კალორია არის 253. და ის უკვე
ჩემი დაუგვია. ცებ გახსნი სანამ სიგნალები მივიდა ჩემ ტვინთან, რომ დანაყრებულია. ესეც ჩვენი chicken roll-ი. თუ ამას შევჭამ, ავდივარ 2078 კალორიაზე. ეს არ დამეოცა. მაიკ ბოდიში. არა, ეს არ დამეოს, ეს ვაფშე არ აგებდი. ვიქტორი თუ გაიყო და ბიგმაკი. ეხა. შეიძლება სპეციალური ვიდეო. ეხა რა სიტყვა და დიდი გიგა, როდესაც გავარჯიშებს გრუშებზე. ანუ ეს რათიანი ვარჩები როდესაც ხობს. ანუ ეს გრუშებზე რა. გიგა ბეუნება ხომ წინასა როდის ფიქრა ფსიქოლოგიური დარტყმები. ანუ როდესაც გონია რომ ძალიან დაიღალე და ვეღარ გაკაჩავდა ასე შემდეგ. პირველი დათმა არის პირველ 100 წუთში. ანუ 1 საათი მუშავ თოლე, ანუ ვარჯიშობ შეუჩერებლად. ანუ შემდეგ პირველი დათმა არის პირველ 100 წუთში, ან სადაც მე 100 წუთი რომელიც გონია რომ ეს დაიბრიდე. ეს ფსიქოლოგია მაგა დაлахო და მეორე დათმა არის 59 წუთზე 100 წუთი რომ დარჩები და მესამე დათმა ბოლო 5 წუთზე რა. აა იგივე არის. მოგოდ ცოტა ხანი ფრიზზე გადავალ, თორე ამას ვერ ვაბჭა. ვერ გავ ყლაპავი მე. დღეს დავდა ვერ ყლაპავ. ბიჭა. თუ ვიდეოები ვარ ხომ ვერ დაგდებიან და ეს ყდებიან იმენა. ოიცი. ანუ როსკლებია რა რო ჭამენ რაღაც ვიგენს და კაშალოს და დაინებს გოგოები და იმერა რუსიან რომ ჭამ როგორ ჭამ იმე ხო არა მაგა ჭი ამას შევჭამ მე არაფრის მოვარჩი შეაგარავა აქ დავი დავწევ დავიზინე იმერა ბარტლავერ ჭამი ხანდაო დებილი ხო არა შეგვიძლია ხანდაო ამერი ხარ ბარტლავერ ჭამ დარბაზის ადმინისტრაციას მიმართე დარბაზის სოციალური მედიის მართლობა მეთქი სანამ დარბაზები გაიხსნება ვიდეო უნდა გადავიღოთ და რაღაც მოუხოთ თემები და რაღაცა თემებია. კაცო მარეს ახლა ასვიდება. ყველას გონია რომ ვატო მივიდა ვარჯიშო და არა ვარჯიში მიწევს მაგრამ ისე რა. წმებო. თუ ამ ვიდეოს დახოთ და მე ცოცხალი ვარ, ჯიგრები ხართ. არაფერი არ დაბიშავოთ. აუ გადავედი მეორეს. ა დამივარდა მას აშეჭამს. ბოჭამი. მოგდი გაზი. მართლაც უნდა და ხარ ბოკაი. მართლაც უნდა და დედაშიცა. ეს ფერი უნდა და ვარ. კაი, აი, აი. აუ. ფილმაზე თქვი არ დამევასა და მე შეჭი. ბაზარი არა. ანუ ახლა შევჭამ რა.
3150 კალორია ხომ უნდა გამომივიდეს? ხო ჯამში ეგ არა. ა. ნუ. ხარ? ნუ იმყავლე. მოკლედ მეგობრებო, აბა ის ნახევარი ჩემს ნახევარში ჯამი შევდა თქვა 3150 კალორია იყო და ნახევარი ჩიქენურის კაგას შეძლოს მე 33000 კალორია გამოდის. გრუშას უნდა დავარტყა 3000 დაყვა როგორც ვთქვი. ეხლა იცევა შეგრძნების დონეზე რომ ძალიან ეჭვება 3000 დაყვა რომ დავარტყა და გული არ ამერიო და რაღაცა არ დავეთმოს, მაგრამ მაინც ვწევი მაქსიმალური გავაკეთო. შესაბამისად ეს 3000 დაყვა დავყავი, ყავი 30 რაუნდად, ანუ თითო რაუნდში დავაკეთე 100 დაყვას, შესაბამისად 30 ჯერ 3000 არის. ნუ რა თქმა უნდა შესვენებების გარეშე, აი ხა არ დავდგები და შესვენებას არ დავიწყებ და რაღაცა და არ წამოვწები და მაქსიმუმ ყველაზე ისეთი რაც შეიძლება შევისვენო, ალბათ ერთი წუთი დავისვენო რა, გავჩერდე და მე-15 რაუნდზე, ან არა, უცნობია რომელი რაუნდზე ერთი წუთი შეიძლება შევისვენო და დანარჩენი რაუნდები დარტყმებს არ გავაჩერებ, ანუ იქიდან გამომდინარე რომ ამ დარტყმებს სპეციალური ფერი და რაღაცა არ არსებობს, როგორც კი 100 დარტყმას გავაკეთებ, ეგრევე ვიდეოს ქვევით რაუნდი დაეწერებ, ანუ ერთი რაუნდი ნიშნავს 100 დარტყმას რა. აი ხა მუსიკა ჩავთავ და გადავალ უკვე გრუშას. ხა ჩავთავ კალორიების ფორმას და დავიწყე. ეს რაღაცაა. რაუნდი გოჩა გადავდივარ მეშვიდეში. იმით დაგვიდია ეხლა. ეხა просто დარტყმის დარტყმის სწორეზე და რაღაც ტექნიკაზე არ ვარ ორიენტირებული. ეხა ორიენტირებული ვარ მარტო მაქსიმალურ დარტყმებში, რა რომ 3000 დარტყვა გავაკეთო, წავიდა მერვე რაუნდი.
მერვე რაუნდს მოვჩი. წავიდა მეცხრე რაუნდს. წავიდა მეათე. როგორ გზნ თავს? რაუნდ თავიდან უფრო მიჭირდა და ეხა ცოტა გადავიდა რა. ცოტა. მე14 რაუნდი ეგობრებოდა უკვე იმენა მაგრამ მე წევინება ოღონდ შეჭი წავედი მე16 რაუნდზე, ერთწუთიანი შესვენება გამოვიყენე. მე16 რაუნდი მოვჩი, წავედი მე17-ზე. მე 17 რაუნდს მოვრჩი. წავედი მე18-ზე, ანუ 1700-ზე დარტყმა გაკეთებული, ხო? დამრჩა 1300. წავედი მე19-ზე, ხო? მარჯვენა ხელს გვეგზნო. ან მუხც რა. ხრები ძალიან ჩამეჭიმა და აი მუცელი ძალიან გამომებელა გული მერე. დამრჩა 10 რაუნდი მოკლედ. 2000 დარტყმა გავაკეთე და ეხა აი იმენა მომაწვა გული ისევ. ვაგრძელებ 22 რაუნდს. ეს კაი გასავლელა დიდი. ხალკად იქცევა ნელ ნელა მოიცადა. აბანა გული ფუერმერე ოდეს დედასმის.
Final round. Oče. Final round, Diego. Imena. Კაროჩე, მადლობა. 3000 გამომწეს და მე მგონი 3000 გამომწეს ჩელენჯი შესულა ჩავარდა. მოკლედ მეგობრებო, დროებით გემშვიდობებით. მადლობა რომ ჩემთან ხართ და მიყურებთ და ვფიქრობ უახლოს მომავალში უფრო მაგარი ვიდეო შემოგთავაზებ. ა, ხო, კალორიები. ვიდეოში ამწერ რამდენი კალორია დავწერ. აღწერაში იქნება.